გამარჯობა. ამ ვიდეოში ნაჩვენები იქნება NetShop Affiliate პლატფორმის ძირითადი საკითხების მიმოხილვა. გთხოვთ ყურადღებით უყურეთ. ეს ინფორმაციები მნიშვნელოვანია თქვენთვის. რა არის NetShop? NetShop არის ციფრული დეველოპერული კომპანია, რომლის ციფრული სერვისებით განკუთვნილია ყველა ტიპის ბიზნესისთვის. ამ ეტაპზე მას აქვს 19-ზე მეტი პრემიუმ სერვისი და 12-ზე მეტი უფასო სერვისი. ჩვენი მიზანია მომხმარებლებს შევთავაზოთ მაღალი ხარისხის ციფრული სერვისები ლოიალურ ფასებში. რა არის NetShop-ის აფილიატე პლატფორმა? ჩვენ შევქმნით NetShop-ის აფილიატე პლატფორმა, სადაც ნებისმიერ მსურველს შეუძლია დარეგისტრირდეს, გახდეს NetShop-ის პარტნიორი გაყიდვების მენეჯერი და გამოიმუშაოს ფული NetShop-ის ციფრული სერვისების გაყიდვით. უფრო კონკრეტულად რომ ვთქვათ, NetShop-ი ქმნის ციფრულ სერვისებს, NetShop-ის პარტნიორი გაყიდვების მენეჯერი ყიდის ამ სერვისებს და იღებს სარგებელს, ფიქსირებულ თანხას ან პროცენტულ საკომისიოს ყოველი გაყიდული სერვისიდან. NetShop აფილიატე ანგარიში. NetShop აფილიატე ანგარიში, ეს არის თქვენი სამუშაო სივრცე. თქვენს ანგარიშზე შესვლისას აღმოჩნდებით თქვენი აფილიატე ანგარიშის მთავარ გვერდზე, სადაც შეგიძლიათ ნახოთ თქვენი მუშაობის ზოგადი სტატისტიკა, გაეცნოთ სიახლეებს და საჭიროების შემთხვევაში მიიღოთ სათანადო დახმარება. თქვენი ანგარიშის მენიუში მთავარი შემდეგ ნახავთ კომპანიებს. ამ გვერდზე შესვლისას ნახავთ კომპანიების ჩამონათვალს. სასურველია ვიდრე რომელიმე კომპანიას დაუკავშირდებით, NetShop-ის სერვისების შესათავაზებლად პირველ რიგში დაამატოთ თქვენი კომპანია კომპანიების ჩამონათვალში და მიუთითოთ რომელი სერვისის გაყიდვას გეკმოთ. კომპანიის დამატებამდე ნახეთ ბოლო ორი კვირის განმავლობაში სხვა არ იყოს იმ კომპანიასთან დაკავშირებული, რომელთანაც აპირებთ დაკავშირებას. თუ თქვენ დაამატებთ ახალ კომპანიას კომპანიების ჩამონათვალში, თქვენს მიერ დამატებულ კომპანიას ორი კვირის განმავლობაში სხვა გაყიდვების მენეჯერი აღარ დაუკავშირდება. ხოლო ორი კვირის შემდეგ შეუძლია სხვა გაყიდვების მენეჯერმა ხელახლა დაამატოს თქვენი კომპანია კომპანიების ჩამონათვალში და დაუკავშირდეს მას. თუ თქვენ ორი კვირის განმავლობაში არ დაგისრულებიათ კომპანიასთან მოლაპარაკების პროცესი, რეკომენდებულია ჩვეულებრივზე ხშირად ადევნოთ თვალი სხვების მიერ განთავსებულ კომპანიებს, რათა დროული რეაგირება მოახდინოთ და სხვა გაყიდვების მენეჯერი აღარ დაუკავშირდეს იმ კომპანიას, რომელთანაც მოლაპარაკების პროცესში ხართ. ასეთ შემთხვევაში, უბრალოდ სხვა გაყიდვების მენეჯერის მიერ ახლად განთავსებულ პოსტს დაუწერეთ კომენტარი, რომ ამ კომპანიასთან თქვენ მიყოფებით მოლაპარაკების პროცესში. თუ ახლად განთავსებულ პოსტზე არ გექნებათ რეაგირება განთავსებიდან 24 საათის განმავლობაში, შესაძლოა თქვენს მიერ გაყიდული სერვისი სხვა გაყიდვების მენეჯერს ჩაეთვალოს. ყოველთვის თვალი ადევნოთ კომპანიების ჩამონათვალში განთავსებულ ახალ კომპანიებსა და კომენტარებს, რათა თავიდან აიცილოთ უხერხული და არასასიამოვნო სიტუაციები. კომპანიების შემდეგ თქვენი ანგარიშის მენიუში ნახავთ შემოთავაზებებს. ამ გვერდზე თქვენ ნახავთ სხვადასხვა შემოთავაზებებსა და გამოწვევებს, რაც დაგეხმარებათ გამოიმუშაოთ უფრო მეტი და მიიღოთ დამსახურებული ჯილდოები. შემოთავაზებების შემდეგ თქვენი ანგარიშის მენიუში ნახავთ ლიდერბორდს. ამ გვერდზე შეგიძლიათ ნახოთ თვის მოწინავე გაყიდვების მენეჯერები. თუ თქვენ შეასრულებთ თვის განმავლობაში მინიმუმ 15 გაყიდვას და დაიკავებთ ლიდერბორდში პირველ ადგილს, თვის ბოლოს თქვენს გამომუშავებასთან ერთად მიიღებთ დამსახურებულ ბონუს 150 ლარის ოდენობით. ლიდერბორდის შემდეგ თქვენი ანგარიშის მენიუში ნახავთ ბმულებს. ამ გვერდზე თქვენ ნახავთ თქვენს უნიკალურ საიდენტიფიკაციო კოდს და თქვენს რეფერალურ ბმულს. თქვენი რეფერალური ბმული, ეს არის თქვენი სამუშაო იარაღი, რითაც გამოიმუშავებთ ფულს. როგორ უნდა გამოიყენოთ თქვენი რეფერალური ბმული, ამას რამოდენიმე წუთში ამავე ვიდეოში ნახავთ. თქვენი ანგარიშის მენიუში შემდეგ ნახავთ სერვისებს. ამ გვერდზე შეგიძლიათ ნახოთ NetShop-ის ციფრული სერვისები, რომელთა გაყიდვითაც შეგიძლიათ გამოიმუშაოთ ფული. ყოველ სერვისს აქვს მითითებული ღირებულება და თქვენი მისაღების სარგებელი. თუ რა საკომისიოს მიიღებთ,
ამა თუ იმ სერვისის გაყიდვიდან. თვითონ სერვისის დასახელებაზე დაწკაპებით, შეგიძლიათ ნახოთ სერვისის დეტალური აღწერა და ასევე სერვისის პრეზენტაციის გვერდი. ამ მომენტისთვის Netshop-ის ყველა სერვისი ჯერ არ არის ხელმისაწვდომი Netshop-ის გაყიდვების მენეჯერებისთვის. სისტემატიურად დაემატება ჩამონათვალში თქვენთვის გასაყიდად ხელმისაწვდომის სერვისები და მიიღებთ შესაბამის შეტყობინებას ახალი სერვისის დამატების შესახებ თქვენს ელფოსტასა და მობილური ნომერზე SMS-ის სახით. სერვისების შემდეგ თქვენი ანგარიშის მენიუში ნახავთ რეპორტებს. რეპორტების გვერდზე შეგიძლიათ თვალიადევნოთ თქვენს მიღწევებსა და მუშაობის სტატისტიკას. ნახოთ თქვენს მიერ გაზიარებული რეფერალური ბმულის მუშაობის შედეგები, გაყიდული სერვისები, მომხმარებელთა რეგისტრაციები და სხვა. თქვენი ანგარიშის მენიუში თქვენ აგრეთვე ნახავთ სიახლეებს. მნიშვნელოვანია თვალიადევნოთ სიახლეების გვერდზე განთავსებულ ყოველ ინფორმაციას, რათა არ გამოგეპაროთ რაიმე მნიშვნელოვანი სიახლე. მენიუში აგრეთვე ნახავთ დახმარებას. საჭიროებიდან გამომდინარე, შეგიძლიათ ისარგებლოთ სამი სხვადასხვა ტიპის დახმარებით. თუ გჭირდებათ ყისიერი პასუხები თქვენ შეკითხვებზე, პასუხები მარტივად შეგიძლიათ მოიძიოთ ჩვენს დახმარების ცენტრში განთავსებულ დამხმარე სახელმძღვანელოებსა და ვიდეო ინსტრუქციებში. თუ გაქვთ რაიმე გადაუჭრელი პრობლემა, შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ ან მოგწეროთ და ჩვენ თავად დაგიკავშირდებით. აგრეთვე შეგიძლიათ ჩაერთოთ ყოველთვიურ ონლაინ შეხვედრაში, სადაც განხილული იქნება სხვადასხვა მნიშვნელოვანი საკითხები. თქვენ შეძლებთ მიიღოთ მონაწილეობა შეხვედრაში, გამოთქვათ თქვენი აზრები ან დასვათ შეკითხვები. რეფერალური ბმული. რეფერალური ბმული ეს არის თქვენი სამუშაო იარაღი. როგორც უკვე ნახეთ ვიდეოს წინა ნაწილში, თქვენი რეფერალური ბმულის სანახავად მენიუში უნდა ნახოთ ბმულები. შეგიძლიათ მარტივად დააკოპიროთ თქვენ ძირითადი რეფერალური ბმული და გააზიაროთ. თქვენ ძირითადი რეფერალური ბმულის გაზიარების შემდეგ, როდესაც ადრესატი დააწკაბებს ამ ბმულზე, ის იხილავს Netshop ბიზნესის მთავარ გვერდს, სადაც ჩამოთვლილია Netshop-ის ბიზნესისთვის განკუთვნილი ყველა სერვისი. მაგრამ თუ გსურთ გაუგზავნოთ რომელიმე კონკრეტული სერვისის პრეზენტაციის გვერდის ბმული, კონკრეტული სერვისის გასაყიდად თქვენ უნდა შექმნათ კამპანია და თქვენი დამატებითი რეფერალური ბმული, რომელზე დაწკაბების შემდეგაც ადრესატი ნახავს კონკრეტულად იმ სერვისის პრეზენტაციის გვერდს, რომელი სერვისის გაყიდვასაც აპირებთ. ახლა თქვენ ნახავთ, როგორ უნდა შექმნათ დამატებითი რეფერალური ბმული კონკრეტული სერვისებისთვის. ყოველი პრეზენტაციის გვერდისთვის, ანუ ყოველი სერვისისთვის დამატებით ბმულის შესაქმნელად ჯერ პირველ რიგში უნდა შექმნათ კამპანიები. მენიუში ხედავთ კამპანიებს, ვაწკაბებთ და დავინახავთ გახსნილ გვერდზე კამპანიის დასახელების ჩასაწერ გრაფას. სადაც უნდა ჩავწეროთ კამპანიის დასახელება მხოლოდ ლათინური შრიფტით, დამატებითი სიმბოლოებისა და ადგილის გამოტოვების გარეშე. მაგალითად, ჩავწეროთ Netshopping-ის სერვისი. გავაკეთოთ Netshopping-ის პრეზენტაციის გვერდის დამატებითი ბმული. შემიგვიდეთ გვაწკაბოთ კამპანიის შექმნის ღილაკზე. და ვხედავთ, რომ ჩვენ კამპანიებს დაემატა ახლა შექმნილი კამპანია. შემდეგ გადავდივართ ბმულებზე, მენიუში ვნახულობთ ბმულებს, ვაწკაბებთ. და გახსნილ გვერდზე ვხედავთ ბმულის შექმნა კამპანიისთვის. ვირჩევთ კამპანიას, ამ შემთხვევაში Netshopping-ის კამპანია, რაც შევქმენით, Netshopping-ის სერვისი, და უნდა დავამატოთ ბმული Netshopping-ის სერვისის პრეზენტაციის გვერდიდან. ხსნით Netshopping-ის სერვისის პრეზენტაციის გვერდს ჩვეულებრივად და ვაკოპირებთ ბმულს. ჩავსვავთ, დავამატებთ ბმულს და ვაწკაბებთ ბმულის შექმნის ღილაკზე.
ხედავთ რომ ჩვენი დამატებით მული უკვე შექმნილია, აგრეთვე მას აქვს QR კოდი, შეგვიძლია ჩამოვტვირთოთ ეს QR კოდი და QR კოდი გავუგზავნოთ მომხმარებელს. შემდეგ ჩამოდივართ ქვევით და ხედავთ რომ ჩვენი ახლა შექმნილი დამატებითი მული დამატებულია, რომელიც შეგვიძლია დავაკოპიროთ და გავაზიაროთ. დამატებითი რეფერალური მულების შექმნა ყოველი ახალი გაზიარების დროს არ არის საჭირო. თქვენს მიერ ერთხელ შექმნილი დამატებითი რეფერალური მული შეგიძლიათ გამოიყენოთ ნებისმიერ სასურველ დროს შეუზღუდავად. თქვენს მიერ შექმნილი დამატებითი მულების ნახვა შეგიძლიათ მულების გვერდზე. შეგიძლიათ მარტივად დააკოპიროთ სასურველი დამატებითი მული და გააზიაროთ. როგორ მუშაობს რეფერალური მული? ნეჩოპის ნებისმიერი სერვისი შესაძენად ბიზნესმა პირველ რიგში უნდა გაიაროს რეგისტრაცია ან შევიდეს თავის ბიზნეს ანგარიშზე. ხოლო შემდეგ ბიზნესის სამართავი პანელიდან შეუძლია შეიძინოს სასურველი სერვისი. მოდი ვნახოთ მაგალითი, თუ როგორ მუშაობს რეფერალური მული. მაგალითისთვის გამოვიყენოთ ნეჩოპინგი ფოსტებისთვის სერვისი. პირველ რიგში, როგორც ვიდეოს წინა ნაწილში იყო ნაჩვენები, უნდა შევქმნათ დამატებითი რეფერალური მული ნეჩოპინგი ფოსტებისთვის პრეზენტაციის გვერდის გასაზიარებლად. შემდეგ შექმნილი მული დავაკოპიროთ და გავაზიაროთ. ადრესატი ამ მულზე დაწკაბების შემდეგ ნახავს ნეჩოპინგი ფოსტებისთვის პრეზენტაციის გვერდს. გაეცნობა სერვისის დეტალურ აღწერას, აირჩევს სასურველ პაკეტს, დაამატებს კალათაში და გადაიხდის თანხა სერვისის შესაძენად. თანხის გადახდის შემდეგ თქვენს ანგარიშზე ავტომატურად აისახება თქვენი მისაღების სარგებელი სერვისის გაყიდვიდან. აგრეთვე რეპორტების გვერდზე დეტალურად შეგიძლიათ ნახოთ გაყიდული სერვისის შესახებ ინფორმაცია. სერვისის გაყიდვიდან მისაღების სარგებლის გარდა თქვენ შეგიძლიათ გამოიმუშაოთ დამატებითი მცირე თანხა ადრესატების მიერ თქვენს რეფერალურ მულზე დაწკაპებითა და რეგისტრაციით. როგორც რეპორტში ხედავთ, ჩვენ ერთი სერვისის გაყიდვიდან მივიღეთ სამი სარგებელი: რეფერალურ მულზე დაწკაპება, რეგისტრაცია და სერვისის გაყიდვა. ნეჩოპის ციფრული სერვისების გაყიდვა. ალბათ ბევრ თქვენთანგანს ექნება შეკითხვა, როგორ გავყიდო ნეჩოპის ციფრული სერვისები. პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ ამისათვის არაერთი გზა არსებობს და ჩვენ არ გზღუდავთ არაფერში. შეგიძლიათ დაურეკოთ ბიზნესის წარმომადგენლებს და ისე შესთავაზოთ. შეგიძლიათ მიხვიდეთ ბიზნეს ცენტრებში და გაესაუბროთ ბიზნესის წარმომადგენლებს. შეგიძლიათ გააკეთოთ პატარა საინტერესო შეთავაზების ტექსტი და გააზიაროთ თქვენი რეფერალური მული სოციალურ ქსელებსა და ჯგუფებში და სხვა. აგრეთვე არსებობს სპეციალური პლატფორმები, სადაც შეგიძლიათ მოიძიოთ ბიზნესები და მათი საკონტაქტო ინფორმაცია, მაგალითად BIG. გამომუშავებული თანხის მიღება. გამომუშავებულ თანხას მიიღებს თქვენ საბანკო ანგარიშზე ყოველი თვის 5 რიცხვში. თუ თვის 5 რიცხვი იქნება არასამუშაო დღე, გამომუშავებულ თანხას მიიღებთ მომდევნო სამუშაო დღეს. თქვენს გამომუშავებულ თანხასთან ერთად ჩაგერიცხებათ არსებული დამატებითი ბონუსებიც. იმისათვის რომ შეძლოთ თქვენს მიერ გამომუშავებული თანხის მიღება, საჭიროა თქვენი აფილიატი ანგარიშის პარამეტრებში მიუთითოთ თქვენი საბანკო ანგარიში, რაზეც მოხდება თანხის გადმორიცხვა. სასურველია მიუთითოთ TBC ან საქართველოს ბანკის ანგარიშის ნომერი. სხვა ბანკების შესაძლოა ბანკის მიერ თანხის გადარიცხვის პროცენტი ჩამოგეჭრათ. თუ ვინმეს გაქვთ ბანკთან დაკავშირებული პრობლემები, შეგიძლიათ მიუთითოთ თქვენი ნებისმიერი ოჯახის წევრის ან მეგობრის ანგარიშის ნომერი. განვითარების დონეები. ჩვენ შექმნილი გვაქვს სისტემა, რომელიც ყველა ნეჩოპის აფილიატი პროგრამაში ჩართულ გაყიდვების მენეჯერს აძლევს თანაბარ შესაძლებლობას ეტაპობრივად გადადგას ნაბიჯები და კარიერულად წაიწიოს წინ. ჩვენ ამ ნაბიჯებს დონეებს ვეძახით. ჩვენს აფილიატე სისტემაში 5 დონეა. მუშაობას იწყებ დამწყების დონით და შეგიძლია მიაღწიო ტოპ ლიდერის დონეს. ყოველ ახალ დონეზე გადასვლისას მიიღებ ფულად ჯილდოს და სხვა ბენეფიტებს. აგრეთვე შენი გაყიდული სერვისებიდან მისაღების საკომისიო უფრო და უფრო იზრდება ყოველ ახალ დონეზე გადასვლისას.
მნიშვნელოვანია მიღწევის შემდეგ შეინარჩუნო მიღწეული დონე. თუ სამი თვის განმავლობაში მკვეთრად შემცირდება შენი გაყიდვების მაჩვენებელი, შენი დონე დაიწევს უფრო დაბალ დონეზე. ბონუსებისა და დამატებითი ბენეფიტების შესახებ დეტალური ინფორმაცია შეგიძლიათ ნახოთ დახმარების ცენტრში მოცემულ სტატიაში. როგორ გამოვიმუშავო უფრო მეტი. სამუშაო სეგმენტი. დამწყების დონიდან პირველ დონეზე გადასვლისას მუშაობის გასაგრძელებლად თქვენ უნდა აირჩიოთ სამუშაო სეგმენტი, რა მიმართულებითაც განაგრძობთ მუშაობას. სამუშაო სეგმენტის არჩევამდე კარგად დაფიქრდით, რადგან მისი არჩევის შემდეგ შეცვლა შეუძლებელია. სამუშაო სეგმენტი არის კატეგორიებად დაყოფილი ბიზნესის სახეობები. მაღაზიები, კვების ობიექტები, მომსახურების ცენტრები, სასტუმროები. თქვენ უნდა აირჩიოთ ბიზნესის ის კატეგორია, რომელი ბიზნესის კატეგორიასთანაც უკეთესად გამოგდით მუშაობა. მაგალითად, თუ თქვენ ფიქრობთ, რომ კვების ობიექტებთან უკეთესად გამოგდით თანამშრომლობა, ვიდრე სასტუმროებთან ან მაღაზიებთან, შეგიძლიათ აირჩიოთ კვების ობიექტების სეგმენტი და ჩვენი ციფრული სერვისები შესთავაზოთ კვების ობიექტებს. თუმცა იშვიათ და გამონაკლის შემთხვევებში შეგიძლიათ დაუკავშირდეთ სხვა სეგმენტში შემოვალ კომპანიებსაც. წარმატებული მუშაობის შედეგად შეგიძლიათ გახდეთ თქვენი სეგმენტის ტოპ ლიდერი და მიიღოთ თქვენ სეგმენტში მომუშავე სხვა გაყიდვების მენეჯერების მიერ გამომუშავებული თანხის 1% ბონუსის სახით. აღსანიშნავია, რომ სამუშაო სეგმენტის არჩევის შემდეგ შეზღუდული არ ხართ. შეგიძლიათ დაუკავშირდეთ და შესთავაზოთ ჩვენი ციფრული სერვისები სხვა სეგმენტში შემავალ კომპანიებსაც. მაგრამ თუ თქვენი სხვა სეგმენტის გაყიდვები აღემატება თქვენს მიერ არჩეულ სეგმენტის გაყიდვის რაოდენობას, თქვენ ვერ გახდებით თქვენი სეგმენტის ტოპ ლიდერი. სამუშაო დრო. შეგიძლია იმუშაო მაშინ, როცა ეს შენ გსურს. შენ თავად შეგიძლია ჩამოაყალიბო საკუთარი სამუშაო გრაფიკი ისე, რომ მიიღო მაქსიმალური სარგებელი ნეჩოპ აფილიატე პროგრამისგან. არავინ არ დაგიკავშირდება და არ გეტყვის, რატო არ მუშაობ და რატო არ გაქვს არანაირი აქტივობა. თუ ფულის გამომუშავება გსურს, ჩვენ უბრალოდ გაძლევთ ამის შესაძლებლობას. მეგობრების დასაქმება. მას შემდეგ, რაც მიაღწევთ პირველ დონეს, თქვენ შეგიძლიათ მოიწვიოთ თქვენი მეგობრები ჩვენს აფილიატე პროგრამაში და გამოიმუშაოთ დამატებითი თანხა თითოეული თქვენს მიერ მოწვეული მეგობრის მეშვეობით. როდესაც თქვენს მიერ მოწვეული მეგობარი დამწყების ეტაპიდან გადავა პირველ დონეზე, რაშიც შესაძლოა თქვენი გამოცდილება და დახმარება დასჭირდეს, თქვენ მიიღებთ ბონუს 50 ლარის ოდენობით. თითოეული თქვენს მიერ მოწვეული მეგობარი მუდმივად დაკავშირებული იქნება თქვენთან. ყოველი თვის ბოლოს თქვენს ანაზღაურებასთან ერთად თქვენთან დაკავშირებული მეგობრების მიერ მიღებული ანაზღაურების ჯამური რაოდენობის 1% დაგერიცხებათ თქვენ ბონუსის სახით. მაგალითად, თუ თქვენმა მეგობარმა თვის ბოლოს აიღო ანაზღაურება 6000 ლარი, თქვენ მიიღებთ 6000 ლარის 1%, რაც უდრის 60 ლარს. თუ თქვენთან დაკავშირებული 10 ან მეტი პარტნიორი თვის განმავლობაში შეასრულებს მინიმუმ 15 გაყიდვას, ამ შემთხვევაში თქვენ მიიღებთ თქვენთან დაკავშირებული პარტნიორების მიერ მიღებული ანაზღაურების ჯამური რაოდენობის 2% ბონუსის სახით. ხოლო თუ თქვენთან დაკავშირებული 20 ან მეტი მეგობარი შეასრულებს მინიმუმ 20 გაყიდვას, თვის განმავლობაში თქვენ მიიღებთ 3% ბონუსის სახით.